გამოგჩეს, მაგრამ მაინც აი კონკრეტულად გამოვყოთ რაღაცებს და მე მგონი უკვე დროა მოვიწვიოთ სტუდიაში. მოგზანდი. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. Thank you for inviting us. Thank you for coming. თუ იქ დავუშვი. იქით ალბათ რომ მივხვდე უფრო კომფორტულად იქნებით თქვენც და ჩვენც. პირველი კითხვა ლარასთან მექნება. უმშვენიერეს ქალბატონთან. რა თქმა უნდა. თქვენ ხელოვნების ისტორიას სწავლობდით და მოდი მარტივი კითხვით დავიწყოთ. რატომ აირჩიეთ ეს პროფესია? J'ai choisi l'histoire de l'art en fait quand j'ai déménagé à Paris. მე ავირჩიე ხელოვნების ისტორია, როცა პარიზში გადავედი საცხოვრებლად. En Suisse, à Genève. მე დავიბადე შვეიცარიაში, ჟენევაში. Et pour moi, Paris, c'était la ville idéale pour étudier l'histoire de l'art. ჩემთვის პარიზი იყო იდეალური ადგილი ხელოვნების ისტორიის შესასწავლად. J'ai aimé, je pense que toutes les périodes artistiques sont intéressantes. მგონია რომ Mais ყველა j'ai vraiment adoré ხელოვნების l'histoire de la photographie. მე მგონია რომ ყველა ხელოვნების შესწავლა საინტერესოა, მაგრამ ჩემთვის განსაკუთრებული იყო ფოტოგრაფიის ხელოვნება. ხო, ეს სიყარის არის საინტერესო, თქვენ ყველაფერი თქვენი განათლებით მოიცავით და ერთ-ერთი ამ თეორიიდან გადახვედით სახელოვნებო ჟანრში და რატომ მაინდა-მაინც ფოტოგრაფია? Alors, vous venez de la... I don't have sound anymore. Here. არის Je pense que la photographie, c'est vraiment quelque chose qu'on a avec vouloir sauver un moment. ეს ფოტოგრაფია ყოველთვის არის იმისთვის რომ გადაარჩინო წამი. Et tous les artistes ont quelque chose à régler avec la mort, mais les photographes encore plus, je pense. ყველა ხელოვანი ცდილობს რომ მოაგვაროს რაღაცა საქმე სიკვდილთან და განსაკუთრებით კი ფოტოგრაფები. ბესო თქვენთან მექნება კითხვა, ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ უკვე 20 წელზე მეტია ეს ფესტივალი არსებობს და მართლა ძალიან დიდი სიხარულია ფოტოხელოვანებისთვის და ფოტომოყვარულებისთვის, ასე ვთქვათ, ეს ფესტივალი. ისიც მინდა გითხრათ, რომ ეს გმირობის ტოლფასია, რომ 20 წელი მე ვიცი როგორ დაიწყე შენ, რა დროს დაიწყე რა ვითარებაში და რომ შეძელი რომ აი აქამდე მოგვეყვანა ეს. კი, მადლობა ამისთვის და 2 წლიანი პაუზა, ეს პანდემიამ როგორ გააჩერა ეს ყველაფერი და ეხლა როცა რეალურ სივრცეში გადმოინაცვლა ეს ფოტოგრაფისთვის რამდენად მნიშვნელოვანია. და არის თუ არა ვთქვათ დიდი განსხვავება იმის მერე რაც იყო. დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში ჩემი და ლარასი და მადლობა განსაკუთრებით ლარას რომ მიეც საშუალება და დამთვალიერების ბოდიშ თქვენ მაყურებელს რომ გაიცნოთ ლარა ესე ფართოდ და ჩვენ მხრიდან ძალიან გვიხარია რომ ლარა ის მეუღლესთან ერთად საქართველოში იმყოფებიან და ჩვენ ამდენი ხნის განმავლობაში გქონდა ლარასთან ურთიერთობა და საბოლოოდ მოხდა ისე რომ ის დღეს ჩვენთან არის და დღეს ზუსტად 5 საათზე სასტუმრო რუმსის მთავარ ოთახში ესე ვთქვათ master rooms რო ეძახიან, იქ იქნება ლარას ძალიან საინტერესო გამოფენა. თვითონ დარწმუნებული ვარ, ვინც ნახავს, დაინახავთ განსხვავებას. ზოგადად იმასაც ნახავთ, რამდენად ფართია ფოტოგრაფია და რამდენად დიდ საშუალებას იძლევა ადამიანებს აქვს საშუალება ფოტოგრაფს წარმოადგინონ თავიანთი ხედვა. ეს არის ესეთია ზუსტად ლარას ფოტოგრაფია. რაც შეეხება ჩვენს ფესტივალს, ხო, რა, ლიზა შენს გახსოვს კარგად ნამდვილად, რომელი წელი იყო 2002, როცა დავიწყეთ და როგორ რთული პერიოდი გამოვიარეთ. დღემდე რომ მოსულიყავით. ეს 2 წელი ნამდვილად რთული იყო, მარტო ფესტივალისთვის არა, რა თქმა უნდა, მთელი მსოფლიოსთვის, მთელი მსოფლიო იყო რაღაც გაურკვეველ ვითარებაში ჩაკეტილი, მოდი ესე ვთქვა და ჩვენც მაქსიმალურად შევეცადეთ რომ მოვგებოდით ამ მოცემულობას, რადგან ის პერიოდი დაემთხვა ზუსტად, როდესაც ფესტივალი ჩატარებული იყო ერთ თვეში და გამოცხადდა ესეთი მკაცრი შეზღუდვა ჩაკეტვა. ჩვენ ვერაფრით ვერ ვიზავდით ისე რომ ფესტივალი არ გამართულიყო, რადგან დაგეგმილი გამოფენები იყო, ხალხი ჩამოდიოდა უკვე გამზადებული გამოფენები, რომ უნდა ჩამოსულიყო დაახლოებით 20 გამოფენას უნდა გვემასპინძლა და
მივიღეთ გადაწყვეტილება მყისიერად, რომ შევსულიყავით ვირტუალურ სივრცეში. დამზადდა ზუსტი ასლები მუზეუმებისა და გალერეების, რომლებშიც უნდა გამართულიყო გამოფენები და ეს ყველაფერი ერთ თვეში გააკეთეთ. ძალიან დიდი შრომა ჩაიდო, მართლა ძალიან დიდი შრომა ჩაიდო. დამზადდა 3D გამოსახულების მუზეუმები, ანალოგი. და ზუსტად იგივე განლაგებით ფოტოების სერიების, რომელიც უნდა გამოფენილიყო, თვითონ კურატორებს როგორც ქონდა გადაწყვეტილი ესე იგი ჩვენება ამა თუ იმ პროექტის ზუსტად მაგსახით ვაჩვენეთ. დღემდე არის საიტზე, ძალიან დიდი მოწონება გამოიწვია და ერთით კარგი იყო ის, რომ ძალიან ბევრ ადამიანს მთელ სოფლიოში შეეძლო ფესტივალში მონაწილეობა მიიღო საკუთარ სახლიდან. ზუსტად იმ ტექნოლოგიების გამოყენებით, რომელიც საშუალებასაც იძლევა, ხო, თანამედროვე ტექნოლოგიები და თუ სიტყვაზე ცოცხლად რაღაც გარკვეულ რაოდენობას შეუძლია დაესროს ფესტივალს, ამ შემთხვევაში ძალიან გაიხსნა ფართოდ კარი და უამრავი წერტილიდან შეეძლოთ ადამიანებს დაეთვალიერებათ ესათვის გამოფენა. რაღაც რო ახალი აღმოჩენა იყო, ახალი ეტაპი დაიწყო ალბათ. და სხვათა შორის ძალიან ის იყო, რა ქვია, ხო, ყველას მოწონდა, ძალიან კაი გამოხმაურება ქონდა და ისე დაემთხვა, რომ ქოლგა თბილისი ფოტო იყო პირველი ვირტუალური ფოტოფესტივალი საერთაშორისო მასშტაბით. საერთაშორისო მასშტაბით, დიახ. ნუ ესე დაემთხვა, იმიტომ რომ ერთ თვეში ჩვენ ვიწყებდი და შემდეგ სხვა პერიოდებში უკვე სხვა ფესტივალები, ხო, თუნდაც არლში საერთოდ გადაიდო ფესტივალი. არ გეგონოთ ახლა ვედრებით არის, რა თქმა უნდა, არა, უბრალოდ ესეთი მოცემულობა. ჩვენი გამარჯვებები გვაქვს და ამითი უნდა ვიამაყოთ აუცილებლად. ფესო აუცილებლად დაგიბრუნდებით და არას მინდა ესეთი რამ მკითხო. თქვენთვის როგორც ხელოვანისთვის, შემოქმედისთვის ალბათ შთაგონება არის მთავარი. გამხდარა თუ არა, როდესმე თქვენი მეუღლის ფრედერიკ ბეკბედერის ნამუშევრები თქვენთვის ინსპირაციის წყარო ან პირიქით თქვენი ნამუშევრები მისი შემოქმედებისთვის? Je pense que ce qui nous inspire, c'est de se voir travailler ensemble. Et par exemple, pendant le confinement, on a chacun mis sur du papier ce qu'on avait ressenti pendant cet enfermement et cette coupure avec le monde, lui dans un roman et moi sur du papier photographique. ჩვენ ძალიან მჭიდროდ დავუკავშირდით ქაღალდს, ის საწერ ქაღალდს, როდესაც მოუწყდით მთელ სამყაროს და მე ამ ფოტოგრაფიის ფოტო ქაღალდს. Et je pense que oui, j'ai été beaucoup inspirée par sa façon d'être très il est à la fois très joyeux, libre et il aime profiter de la vie, mais il a une grande discipline dans le travail. მე დიახაც იგი ჩემთვის წარმოადგენს შთაგონების წყაროს, მისი ცხოვრების წესით. ერთი მხრივ ის არის ძალიან მხიარული, ცოცხალი, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან დისციპლინირებულია შრომაში. მოდი მოკლე კითხვას დავსვამ, დღეს თანამედროვე სამყაროში ფოტოკამერების ძალიან დიდი არჩევანია და თქვენ აირჩიეთ პოლაროიდი. მოკლედ, რატომ პოლაროიდი? J'ai essayé le Polaroid en 2014 avec une amie qui travaillait dans la mode et qui m'a demandé des photos au Polaroid. ამოვირჩი 2014 წელს, როდესაც მეგობარმა მთხოვა მოდის გამოფენისთვის გამომეყენებინა პოლაროიდი. Et c'était comme une rencontre avec un humain. J'ai eu un coup de foudre pour cet appareil. და ერთი ნახვით შემიყვარდა ეს აპარატი.
Parce que il y a beaucoup de caractère, le Polaroid, il est difficile. J'aime beaucoup quand il y a des difficultés, des challenges à relever. Et maintenant, c'est vraiment devenu c'est comme le seul outil que j'ai pour faire ces photos personnelles. Regardez dans le petit carré, le fait qu'il soit très facile à transporter, à utiliser, à tourner vers moi ou alors vers des choses beaucoup plus proches. Je ne cherche pas la réalité des couleurs, la réalité de la vie, je la vois avec mes yeux. Et j'ai pas besoin du Polaroid pour Okay. Bis იცი რა მაინტერესებს საოცრება მოახდინეთ როდესაც შეძელით რომ აი ესე უცებ გადაწყობილიყავით და გაგეკეთებინათ ეს ვირტუალური ფესტივალი, თუმცა ახლა დავბრუნდით რეალობაში. ის ვირტუალური ფესტივალი ბევრად უფრო შემოქმედებითი, უფრო რაღაცა ესეთი კრეატიული იყო, იმიტომ რომ მაშინ სამყარო სხვა რეჟიმში ცხოვრობდა. Bisო, რამდენად აისახა ახლა ამ შენს ფესტივალში, რა თქმა უნდა, იცი ყველაფერი, რაც ჩამოვიდა, რაც ადგილზე გაკეთდა, რამდენად აისახა ის უმძიმესი 2 წელი, ჯერ პანდემიის, მერე ომის მოვასწარით თუ არა ამის გააზრება ფოტოგრაფიაში შენი აზრით? სხვადასხვა პირველივე წელს თემა იყო პანდემია რა, აბსოლუტურად რასაც ველოდებოდით შეიცვალა ეს მოლოდინი და სრულიად გადაეწყო ყველა ამ პანდემიურ გარემოზე, ხო? და სერიების რაოდენობაც მეტყველებს, უბრალოდ პანდემიაზე გადაღებული სერიების რაოდენობას. აი დღემდე ინერციით მოყვება. დღესაც ერთ-ერთი გამარჯვებული ერთი კადრის ნომინაციაში ზუსტად ამ თემის გამოხმაურება არის. ძიმე იყო, რა თქმა უნდა, თუმცა ნუ ფოტოგრაფებისთვისაც შესაძლებლობა იყო უფრო მეტი ეფიქრათ, უფრო მეტად გადმოეცათ ის გარემო და ის მოცემულობა, რაც ამ პერიოდის მსოფლიოში ხდებოდა, ხო, სხვა მიმართულებით. პანდემია ხო არ იყო ერთი ცალკეულ სფეროს ხო არ შეხებია, რა, ეს შეეხო თელ ინდუსტრიას ყველა მიმართულებით. დიახ. როგორც ადამიანურს, ასევე ტექნოლოგიურ ყველაფერს აბსოლუტურად. შესაბამისად, ეს უფრო მეტი საშუალება გახდა ფოტოგრაფებისთვის. მაგრამ რაც შეეხება გავლენებს, ხო, ძალიან დიდი გავლენა აქვს ეხლა დღევანდელ ომს უკრაინაში. ყველაფერზე მე არ მეგონა, რომ პანდემიაზე დიდი გამოწვევა შეიძლება ყოფილიყო მსოფლიოსთვის, ხო, რამე შეიძლება ყოფილიყო. თუმცა, ნუ, ისეთ გარემოში ცხოვრობთ, ისეთი მეზობელი გყავს, რომ მის ყველაფერს უნდა ველოდეთ და ნუ რასაც ველოდეთ, მივიღეთ კიდეც, ხო, და შესაბამისად, იმდენად მძიმეა ეს ფონი, ხო, რომ ფოტოგრაფებისთვისაც მნიშვნელოვანი საკითხი არის, ხო. ამიტომ ჩვენ ახლა ფესტივალზე არ შეგვეძლო ამ თემას რაღაცნაირად აგვევლო ამ თემისთვის აგვევლო გვერდი და მოვიწვიეთ უკრაინელი ფოტოგრაფები, რომლებმაც გადაიღეს რეპორტაჟები სხვადასხვა ადგილზე უკრაინაში ამ ომის მიმდინარეობის შესახებ. ეს არ არის სერიები და ეს არ არის ნამუშევრები, ხო ხდებით, ეს არის უბრალოდ რეპორტაჟი, ესეთი ცივი რეპორტაჟი, რომელიც ასახავს ამ უკრაინულ ძალიან დიდ ტრაგედიას, ადამიანურს პირველ რიგში. ადამიანურ ტრაგედიას, კი. და გუში გავხსენით ეს ფესტივალი, ეს გამოფენა თბილისის ისტორიის მუზეუმში ქარვასლა, სხვა დანარჩენ გამოფენებთან ერთად, მაგრამ ეს არის რაღაც განსაკუთრებული გამოფენა, იმდენად მძიმეა, რომ იყვნენ ხალხი, ვინც ვერ შედიოდა უბრალოდ ამ ექსპოზიციაზე. ხო, ნუ ის არის რთული თემა, რთულია ძალიან და ნუ ამ გამოფენის ნახვავისაც უნდა შეუძლია 15 წლის ხამდე იხილოს და ნუ ჩვენც არ გვინდა დიდი ხანი დავტოვოთ, იმიტომ რომ მართლა ის არის მძიმე
კადრები აქ მონაწილეობს 11 უკრაინელი და 1 გერმანელი ფოტოგრაფი. საკმაოდ ძლიერი გამოფენა. გადავიდეთ ახლა სხვა თემაზე. კი, აი ვარაცის მინდა და გვეკითხა კონკრეტულად ეს ექსპოზიცია თქვენთვის რას ნიშნავს და ხო და რა მესიჯი გინდოდათ და რაზე გინდა დააფიქროთ მაყურებელი. დამთვალიერებელი პროცესი. C'est vrai que quand on va voir des expositions comme Glory to Ukraine, როცა ვხედავთ ისეთ ექსპოზიციებს, როგორიც არის ეს quand on fait un travail უკრაინის beaucoup ომი, plus intime, on se dit როცა უფრო qu'est-ce que j'apporte dans ინტიმურ რად მუშაობ, ანუ საკუთარ collectivité photographique. ანუ რა მოაქვს მე ამ ფოტოგრაფების კოლექტივისთვის. Mais je crois que sous l'aspect peut-être beaucoup plus esthétique et მაგრამ ესთეტიკის თვალსაზრისით j'ai aussi essayé d'exprimer მე ვცადე გამომეხატა comme la vie change როგორ იცვლება en un ცხოვრება instant on a tous წამიერად plus ou moins loin, mais c'est vrai que la pandémie ჩვენ a ყველანი permis qu'on soit ერთმანეთისგან tous შორს sur la ცხოვრობდით, même, მაგრამ პანდემია ყველას ერთნაირად შეგვეხო და ყველა დაგვაახლოვა, რადგან ყველას ერთი რამ გვჭირდა. Et pour moi, c'est ჩემთვის une façon plus abstraite de peut-être aussi parler de ეს la fin des choses, comment les choses s'arrêtent et changent საშუალება très rapidement. გაცვლის, სწრაფად გაცვლის C'est la vie et en même temps c'est ce ეს qui ცხოვრება nous révolte dans la vie. და ეს კიდევ რაც გვაღელვებს, რაც გვაჯანყებს ცხოვრებაში ასეთი. ერთ კითხვასაც დაგისვათ და აღარ მოგაბეძრებთ. თავს ლარა თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში თქვით, რომ თქვენ არ გაინტერესებთ დიდი ქალაქების გადაღება. ნახეთ თუ არა თბილისში ისეთი რამ ისი გადაღებაც მოგინდათ და ეს ქალაქი არის თუ არა თქვენთვის როგორც ხელოვანისთვის საინტერესო და რითი? ჩვენთვის რო ეს დიდი ქალაქია ბესო. აბა და სამყაროსთვის როგორი პატარა. Oui, oui. En fait, j'aime les grandes villes pour aller m'inspirer, m'imprégner, მე მიყვარს დიდი ქალაქები, რომ ვუყურო, ვიყნოსო, შევიგრძნო დიდი ქალაქები ამისთვის, მაგრამ et après j'ai besoin de partir et aller me mettre dans un endroit plus calme pour ensuite მე მჭირდება რომ წავიდე ამ დიდი dans mes ქალაქიდან images tout ce que j'ai intégré dans une grande ville. Et je trouve que Tbilissi est vraiment une ville très très შორს წავიდე, მოვკალაკდე მშვიდ ადგილას, რომ შევძლო იმაზე დაფიქრება, რაც იქ ვნახე და ვიგრძენი და თბილისი მე ბევრი მოგზაურე, მაგრამ თბილისი ნამდვილად განსაკუთრებული ქართული ქალაქია და არსად მინახავს მსგავსი ქალაქი, მე ბევრი მიმოგზაურია. ძალიან დიდი მადლობა კომპლიმენტარული რაბოლოებისთვის ჩვენი ინტერვიუსით. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა რომ მობრძანდით და ხართ დღეს ჩვენი სტუმრები. ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ ორივეს და დღეს ისეთი მნიშვნელოვანი დღეა, გამარჯვების დღეა ფაშიზმზე და მე ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ აი ამ უდიდეს ტრაგედიასაც მალე გამარჯვებით დავასრულებთ. ამას თქვენს გისურვებთ, ჩვენ თავსაც და რა თქმა უნდა პირველ რიგში უკრაინელ ხალხს. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურობისთვის. და მაყურებელს რომ დღეს 5 საათზე რუმსის ესე იგი მთავარ მისაღებში და ეს ფესტივალი გაიმართება 15-მდე თუ რაღაც ექსპოზიციებს უფრო მეტ ხანს დატოვებთ. დღეს ლარას გამოფენით იწყება დღევანდელი დღე პროგრამა 5 საათზე, მერე 7-ნახევარზე არის ხელოვნების სასახლეში კარგარეთელზე ჯონ რენდოლფ პეპერის გამოფენა ძალიან საინტერესო და ბოლო გამოფენა დღეს გვაქვს გურამ თიკანაძე 90 წლის იუბილეა მოგეხსენებათ გურამის წელს და მისი გამოფენა იქნება ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში საღამოს 8 საათზე. ძალიან დიდი მადლობა. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი დამთვალიერებელი ეყოლება ამ ფესტივალს როგორც ყოველთვის. ეს მართლაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი